პოლონეთს ახალი პრეზიდენტი ჰყავს. კაროლ ნავროცკი პოლონეთის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის გამარჯვებულია. მან ხმათა თითქმის 51% მოიპოვა და მცირე სხვაობით დაამარცხა ვარშავის მერი რაფალ ჩასკოვსკი, რომელიც პოლონეთის პრემიერ-მინისტრის დონალდ ტუსკის პარტიას სამოქალაქო პლატფორმის წევრია. თავდაპირველად პირველ ივნის გამოქვეყნებულმა ეგზიტ პოლებმა აჩვენა, რომ რაფალ ჩასკოვსკი არჩევნებში 0.6% იყო წინ, თუმცა კაროლ ნავროცკიმ ეგზიტ პოლის შედეგები უარყო. Zwyciężymy i ocalimy. Ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, დიახ, ჩვენ ამაღამ გავემარჯვებთ და პოლონეთს გადავარჩენთ. არ დაუშვებთ დონალდ ტუსკის მონოპოლიას ძალაუფლებაზე. ესაა ძალა, რომელიც გვართმევს ოცნებებსა და მისწრაფებებს. ამიტომ ეს მონოპოლია არ მოხდება. დღეს საღამოს აუცილებლად უნდა მოვიგოთ და ვიცი, რომ ეს ასე იქნება. ამორჩეველთა აქტივობამ ისტორიულ მაქსიმუმს თითქმის 73%-ს მიაღწია და არჩევნებში პოლონეთის 21 მილიონამდე მოქალაქე მიიღო მონაწილეობა. კონსერვატორი კაროლ ნავროცკის გამარჯვებას პრემიერ-მინისტრი დონალდ ტუსკის ცენტრისტული მთავრობის დღის წესრიგის შესრულებაზე დიდი გავლენა ექნება. მიუხედავად იმისა, რომ პოლონეთის საპარლამენტო რესპუბლიკაა, პრეზიდენტს გარკვეული უფლებამოსილება საგარეო და თავდაცვის პოლიტიკაზე მაინც გააჩნია. პრობლემურია ვეტოს უფლება, რომლის დასაძლევად საჭირო 60%-იანი მხარდაჭერა დონალდ ტუსკს პარლამენტში არ გააჩნია. როგორც ჩანს, მხარდაჭერის მოსაპოვებლად კაროლ ნავროცკიმ პრეზიდენტობის სხვა კონსერვატორი კანდიდატების პოლიტიკური ხედვებიც გააჟღერა და განაცხადა, რომ უკრაინის ნატოში გაწევრების წინააღმდეგია. ნავროცკი ასევე უკანონო მიგრაციისა და პოლონეთის ევროს ვალუტაზე გადასვლის დიდი მოწინააღმდეგეცაა. ნავროცკის გაპრეზიდენტება ასევე გააძლიერებს პარტიას კანონი და სამართლიანობა, რომელიც პოლონეთს 2023 წლამდე 8 წლის განმავლობაში მართავდა და მხარდაჭერა სწორედ კაროლ ნავროცკის გამოუცხადა. პარტიას კანონი და სამართლიანობა წარმოადგენს პოლონეთის მოქმედი პრეზიდენტი ანჯეი დუდა, რომელსაც ვადა აგვისტოში ამოეწურება. სავარაუდოდ პოლონეთის პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შორის არსებული დაძაბულობა კაროლ ნავროცკის პერიოდშიც გაგრძელდება.